Art FM. Radyo Portuna Setirşi. Esert FM ya mogesalmebi didi madloba roms khetkhart an miemgzavrebit did gzaze qolas shemtkhovashi tken radio fortuna susment da qolaze saintereso kulturis siakhlebit shemogiert tbilisi saertoshoriso literaturuli festivali aratcheulebrivi ram romozets akhla chven detalurad visaubrebt mtseratla sakhli sazogadoebastan urtiertobis menedjeri lela shubitidze qostumrat lela ugrmesi madloba mobzanebistvis madlobt moztevistvis rogort imushavet tviton იდეაზე რომ სწორედ ეს ყველაფერი გაგეკეთებინათ წელს მაინც და მაინც. ეს იდეა რაც კი გაიხსნა მწერალს ახლა მის შემდეგ არსებობს. ჩვენ ვიცით რომ სკავსი ფესტივალები არსებობს ევროპისა და ამერიკის ძალიან ბევრ ქალაქში და ძალიან დიდი პოპულარობის სარგებლობს ლიტერატურული ფესტივალები და თბილისშიც ჩვენ ვიცით რომ შემოდგომით არაერთი ფესტივალი იმართება ხოლმე, თუმცა არც ერთი არ არის აქედან ლიტერატურული. ამიტომაც გახსნის თანავე გაჩნდა ეს იდეა რომ მწერალთა სახლი ყოფილიყო მოთავე და ორგანიზატორი ამ ფესტივალისა და კულტურის სამინისტროს ფინანსური მხარდაჭერით ჩვენ წელს შევძელით რომ ეს ფესტივალი უკვე რეალობად ქცეულიყო და დიდი იმედი და მოლოდინი გვაქვს იმისა რომ მომავალ წლებში ეს უკვე ტრადიციად იქცება. მე როგორც ვიცი, საკმაოდ მასშტაბურად ემზადებით ფესტივალის გახსნისთვის. პარტნიორებზეც რა თქმა უნდა ვისაუბრებთ, თუმცა მთავარი და საინტერესო არის ის ადამიანები, ვინც იღებენ მონაწილეობას ამ ფესტივალზე. გასაკვირველია, მომზადება და ფესტივალზე მზადება უკვე დაიწყეს შემოდგომიდან და არაერთ ავტორს, ცნობილ მწერალს და პოეტს შევთავაზე თბილისში ჩამობძანება. ზოგისგან იყო თანხმობა, ზოგისგან უკვე გადატვირთული რეჟიმის გამო მათ ვერ მოახერხეს თბილისში ჩამოსვლა, თუმცა ფიქრობთ, რომ წლევანდელი ფესტივალი ძალიან წარმოუდგენლობითი გამოვიდა. 25-მდე ავტორი ყავს, 15-მდე სხვადასხვა ქვეყნიდან მოწვეული. შენ თუნდაც რამდენიმე სახელის დასახელებაც კი საკმარისი. თქვენ საყვარელი ავტორები თუ არიან ამ ჩამონათვალეს? კი, თქვა ალექსიევიჩი, რომელიც სამწუხაროდ ვერ ჩამოვიდა, უნდა ჩამოსულიყო, მაგრამ სამწუხაროდ უცუდად გახდა და წინა დღით გავიგეთ ფესტივალის გახსნამდე ერთი დღით ადრე გავიგეთ, რომ ის აღარ ჩამოვიდა და ასევე ძალიან მომწონს არა ბოუერი, პოეტები, ძალიან ბევრი არც კი მინდა დავასახელო, რომელიც მე რომელ გამომჩეს. და რაც შეეხება უკვე ტრადიციული სახის მიცემას. დიახ, ჩვენ ვაპირებთ რომ ამას მიეცეს ტრადიციული სახე, იმედი გვაქვს ისევ კულტურის სამინისტროს ფინანსური დახმარებისა და არა მარტო კულტურის სამინისტროსი წელს წლევანდელი ფესტივალი შესაძლებელი გახდა ამერიკის საელჩოს, გოეთეს ინსტიტუტის, ფრანგული ინსტიტუტის, ბოშის ფონდის დახმარებით. სწორედ ისინი დაგვეხმარნენ რომ ჩვენთან ჩამოგვეყვანათ ვთქვათ გერმანელი, ავსტრიელი, ფრანგი, ამერიკელი ავტორები და სტუმრები. Art FM. Radio Portuna Setirşi.